ვისაც გინდათ ესეთი სილამაზეები გქონდეთ გაზაფხულით, როგორც ეზოში, ასევე აივანზე, გთავაზობთ ეზოს ყინვაგამძლე ბოლქვებს, როგორებიც არიან ტიტები, სუმბულები, ბაიები, ფრეზიები, ნარცისები და სხვა დამატებითი ბოლქვები, რომლებიც ამათთან ერთად ირღვება, რომ მეტად უფრო ლამაზი იყოს გარემო. მოდით ახლა გავცეთ იმ კითხვას პასუხი, რაც ყველაზე მეტად აინტერესებს მომხმარებელს. ეს არის გვაქვს თუ არა მიწოდების სერვისი? დიახ, ნებისმიერ მეტრომდე 3 ლარად მოგაწვდით, თბილისის მასშტაბით მისამართზე 7 ლარად, რაც შეეხება რაიონებს, როგორც ფოსტით, ასევე სამგზავრო მარშრუტით. შეკვეთიდან მომდევნო დღეს გაიგზავნება თქვენი შეკვეთები. ეხლა ვისაუბროთ მათ თვისებებზე. აბსოლუტურად ყველა ფესურა თუ ბოლქვი არის ყინვაგამძლე, შეგიძლიათ ჩარგოთ როგორც ეზოში, ასევე ქოთანში და ყველაზე მეტად გაამახვილეთ ყურადღება იმაზე, რომ არ არიან ნესტის მოყვარული. გამომდინარე აქედან არ მიაწვდით მას ხშირად რწყალს და აქვე გაამახვილეთ ყურადღება იმ ფაქტორზე, რომ მათ გვერდით არ დაურგავთ ისეთ ყვავილს, რომელსაც ხშირად მორწყავთ და სამწუხაროდ ამათ ავტომატურად დაალპობთ. რჩება ნიადაგში, ირღვება ეხლა ყვავის გაზაფხულზე, სიმაღლით უმეტესწილად არის 30-40 სანტიმეტრი სიმაღლის. გავამახვილებ ყურადღებას კიდევ და კიდევ, რომ არის ეზოს ყინვაგამძლეები. თითოეული ყვავილის კატალოგი იხილეთ კომენტარში თავისი ფასებით და კოდებით. დაგვიკავშირდით 5 14 000 294.